Dilam shvidobis, ai rogor chekpidi daubrundit reklamis shemdeg da daubrundit zalyan saintereso stumartan ertad. Tu ra temaze visaubrobt mastan ertad, amas magoketkebt. Zalyan ბევრი ჩვენი მაყურებლისთვის ნაცნობი იქნება ალბათ ის თემა, რომელზეც უნდა ვისაუბროთ. მსოფლიოში არსებულ პრობლემებს შორის ერთ-ერთ პირველ ადგილს ჭარბი წონა იკავებს და რამდენად გასაკვირი არ უნდა იყოს, სტატისტიკური მონაცემებით ჭარბი წონით გაცილებით მეტი ადამიანი კვდება მსოფლიოში ვიდრე შიმშილით. დღეს მიხვდებოდით, რომ სწორედ ჭარბ წონაზე უნდა ვისაუბროთ და ჩვენი სტუდიის სტუმარია დიეტოლოგი, ნუტრიციოლოგი ნატა გაგუა. დილამ შვიდობის, ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში თქვენ იმისთვის, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი ხართ დღეს და საინტერესო ალბათ გადათ თუ შეიძლება რომ ვთქვათ სად გადის ის კრიტიკული ზღვარი, როდესაც აუცილებლად უნდა მიუმართოთ დახმარებისთვის დიეტოლოგს და რა შემთხვევაში ითვლება ადამიანი უკვე ჭარბწონიანად. ჭარბწონიანი მასის ინდექსი არსებობს, რომლის მეშვეობითაც გამოვიკვლევთ, ეს არ არის ამისთვის საჭირო ექიმი, ეს შეიძლება დაითვალოს თვითონ ნებისმიერმა, ვისაც სურვილი აქვს. ერთადერთი გათვალისწინება აქ, თუ სპორტსმენიან ძალიან კარგად აქვს განვითარებული კუნთოვანი ქსოვილი, მაშინ შეიძლება არ ჯდებოდეს იმ ნორმებში, ანუ ცთარი იყოს ის მონაცემი და სინამდვილეში არ ქონდეს ადამიანს სიმსუქნე ან ჭარბი წონა და ინდექსი. ეს კუნთის ხარჯზე ხდება უბრალოდ. როდესაც ჩივილებია, როდესაც უკვე რაღაცა ადამიან დისკომფორტს გრძნობს, თავის წონას ვერ ეგუება, შეუძლია მიმართოს უკვე სპეციალისტზე, უფრო მოკლე, ეფექტური და შესაფერისი მისი ორგანიზმისთვის. აბსოლუტურად კომფორტულად გაიაროს ის კურსი, რასაც ქვია დიეტოთერაპია. არსებობს ორი სახის მაგალითი: ადამიანი, რომელიც არ ჭამს და ვერ იკლებს, ან დიეტაზეა სულ და ვერ იკლებს, ან ადამიანი, რომელიც სულ ჭამს, ბევრ ჭამს, მაგრამ ვერ სუქდება. ამ შემთხვევაში ზოგადად რა ხდება ხოლმე ადამიანის ორგანიზმში? მე მაგალითად მეგობარი მყავს, ჩემზე გამხდარია და ჭამს დაახლოებით 10 ჯერ მეც, ვიდრე მე ვჭამ. მე მშურ შენი მეგობარი. საერთოდ არსებობს კოეფიციენტი ხარჯვის, ანუ ჩვენ გაცილებით შეგვიძლია მეტი ენერგია მარტივად ვთქვათ დავწვათ, ვიდრე დავშოთ ვიღაცამ. ამ ეს კოეფიციენტები სხვადასხვანაირია, არსებობს როდესაც ღებულობს ადამიანი დავშვათ 2000 კილოკალორიას და აქედან ხარჯავს მხოლოდ 1200. მაგრამ ვერ დაკეთანხმებოდით, რომ საერთოდ არაფერს არ ჭამს და მაინც ჭარბი წონა აქვს, ეს უბრალოდ არასწორად დაგეგმილი აქვს, შეიძლება თავისი დღე ისე, რომ ვერც ამჩნევს რა ჭამს. თუმცა გეთანხმებით, რომ როდესაც აქტიური ადამიანი, ემოციურია, შეიძლება მეტ ენერგიას ხარჯავს და აქედან გამომდინარე უფრო გამხდარია, ვიდრე თავის მეგობრებს. აი, არასწორად დაგეგმილი ახსენეთ. მოკლედ, ინტერნეტის საშუალებით, სხვადასხვა სოციალური ქსელის საშუალებით ვრცელდება ხოლმე 1000 გვარი დიეტა, ზოგი იმის დიეტა, ზოგი ამის დიეტა. და მე პროფესიონალის გარეშე თვითნებურად ხდება. მე ბევრჯერ გამიგია, რომ აი ესე პროფესიონალის ჩარევის გარეშე ადამიანებს დაუწყიათ ეს დიეტა და მე ცუდი შედეგი სრულდება ეს ყველა. რამდენად უნდა ვენდოთ ისე დიეტებს, რომლებსაც ესე პროფესიონალები კონკრეტულად პიროვნულად არ გირჩევენ? საერთოდ ინტერნეტში ბევრია სასარგებლო რჩევებით წამეკითხავს და მე ვიტყოდი ძალიან ისეთ ზედაპირული და არაჯანსაღი რეკომენდაციები. როდესაც წაიკითხა, უნდა გამოიტანო შენ რა, თუ პრაქტიკულად ჯანმრთელი ხარ ადამიანი, შეიძლება რაღაც ექსპერიმენტის მიზნით აიღო რომელიმე დიეტა, რომელიც საკმაოდ ცნობილია და მოირგო, მაგრამ ამას უნდა თან გაანალიზება, რამდენად ეფექტური იქნება. თუ წონის კლებაა მხოლოდ მიზანი, ნებისმიერი დიეტა შეიძლება მოგვცეს ხანმოკლე ეფექტი. ხანმოკლე ეფექტი. მაგრამ თუ ადამიანი არ არის დარწმუნებული, რომ ჯანმრთელია, შეიძლება ცეცხლთან თამაშობს, ესეც არის. ანუ სანამ დიეტა, ბოდიში, სანამ დაიწყებ დიეტას, მანამდე აუცილებელია რომ გაესინჯო, ხო? ბოლო-ბოლო რიცოდე რა ნივთიერებათა ცვლა არის შენს ორგანიზმში? ყველა მიცის თავისი მდგომარეობა, მე თუმეტეს ხა დღეს 21 საუკუნეში რა აწუხებს, შეიძლება ისიც იცის სისხლში რა ცვლილებები აქვს და თუ მაგალითად იცის სისხლში მაღალი აქვს ქოლესტერინის შემცველობა, მაშინ ცილოვანი დიეტა ან ეგრეთ წოდებული უგულავას დიეტა საშიშიც არის და ამას არ ჭირდება მანდა მაინც ნუტრიციოლოგის, ჩვეულებრივ თერაპევტიც კი ეტყვის, რომ თქვენთვის არ არის სასარგებლო ეს დიეტა.
ხო, მაგრამ სამწუხაროდ საქართველოში სამედიცინო გამოკვლევას იშვიათად იტარებს მოსახლეობა. გადაუდებელი აუცილებლობისთვის. გადაუდებელი აუცილებლობისთვის, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ მოდის უკვე ისეთი განწყობა, ხედავ ამას განსაკუთრებით ახალგაზრდებში, რაც მიხარია, რომ ფიქრობენ ამაზე. და არ უნდათ მარტო დაკლების მიზნით, უნდათ უბრალოდ იყვნენ ჩამთენი. ენერგიულები ეს და მახარებს მე პირადად მშობლებს რა რჩევას მისცემდით ძალიან ხშირია შემთხვევა როდესაც ახლა მოზარდებში არის ეს ჭარბი წონა ანუ ძალიან ბევრი არის ესეთი და მოზარდებში არიციან შეიძლება სწორად არიკვებები ან მშობლები რაღაცა პრობლემაა ფაქტია მშობლები უბრალოდ ისევე როგორც უცხოენა ისევე როგორც ნებისმიერ საგანია ეს კვების კულტურა უნდა ჩამოყალიბდეს ბავშვობიდანვე და მე ვიტყოდი მშობლებს აქვს აქ უდიდესი როლი ანუ მშობელი როგორც საერთოდ ბავშვი თვის ყველაზე დიდი ავტორიტეტი მაინც მშობლებია ამიტომ იმათმა უნდა მაგალითიც უნდა მისცენ უნდა ჩამოუყალიბონ ანუ მშობელი თუ არ ჭამს ბროკოლს ბავშვს ვერ აჭმევ ბროკოლს მარტივია ხო ანუ და ისე გაგკეთოს ეს ბროკოლი შეაყვარდეს და რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს რეჟიმს კვების დროს. უდიდესი მნიშვნელობა აქვს ისევე როგორც იმას რას მივირთმევთ და როგორია პროდუქტი, ანუ როგორი ხარისხია. ყველაფერს აქვს მნიშვნელობა, რაგან წყობით ჭამთ, რამდენს მივირთმევთ. რაგან წყობით ჭამთ. აი თქვენ შესანიშნავად გამოიყურებით, მინდა აღნიშნო და თქვენ დიეტაზე ხარ თუ რაღაც კონკრეტულ, ანუ დიეტა ზოგადად ნიშნავს ჯანსაღვებას, ხო? თვითონ სიტყვაც. Ну, მე ერთადერთი რაც შემიძლია გითხრათ გულწრფელად, რომ საერთოდ კვება და ჭამა ეს არის ანუ ამიდანაც უნდა მიიღოს ადამიანმა სიამოვნება ეს აუცილებელია და აი რაღაცნაირად უნდა იმუშაოთ და ეს მიღწევადია კვების სტილი რომელიც ინდივიდუალურია და როდესაც მიეჩვევით იმდენად უკვე შეჩეულიხართ რომ ის დაკარქვა არ გინდა და ალბათ ყოველს გამოგიცდეთ რომ გემოვნების რეცეპტორები უნდა ჩამოიყალიბო შენ რეცეპტორები და ორგანიზმი გძნობს ისე ფაქიზდება რა ჭირდება მას აი ეს შესაძლებელია მაგალითად რომ ყველაზე ისეთ მარტივ მაგალითს მოვიყვან რადგან გემოვნების რეცეპტორები აღნიშნეთ მაგალითად ადამიანს უყვარს ძალიან მლაშე ან წარე საჭმელი შეიძლება რომ მან გააკონტროლოს ისე და ვერ იღებს უბრალოდ სიამოვნებას თუ არ აქვს ბევრი მარილი ან თქვა ბევრი ციცაკა შეიძლება რომ დათქუნოს რაღაცნაირად ეს ყოფერი და მიაღწიოს ორგანიზმი რომ თქვა რაღაც გარკვეული პერიოდის შემდეგ იგივე სიამოვნება მიიღოს თქვა უმარილო საკვებით იცით რა შეცაკმე მლაშე და მწარე შეიძლება მარტო იმიტომ არ გიყვართ რომ რაღაც შეიძლება ამას აქვს თავისებური ახსნა რომელიც აი სპეციალისტმა გითხრა თუ ან დაბალი წნევა ან რაღაცა ხდებოდეს იქ რაც ორგანიზმი გთხოვთ თქვენი ქვეცნობი გთხოვთ მაგრამ გამოსწორებადია თუ ეს უკვე რაღაც მავნეჩველაში გადადის და ახლა არის ახალგაზრდები რომელიც კოკა-კოლას გარშე ღვერ წარმოუდგენთ ეს უკვე ჩველა რაღაც რომელსაც შეიძლება მისცეთ დოზირებული ანუ გადახვიდეთ უკვე ისე გაანალიზოთ რა შეგჭირდებათ ეგ და ძალიან მარტივდება ყველაფერი სპეციალისტთან როდესაც მიდიხართ თქვენ უნდა მქონდეთ იმის სურვილი რომ რასაც გირჩევთ ექიმი ის ნელ-ნელ გაანალიზოთ და გაანალიზებული რო გექნებათ უფრო მარტივად ეთანხმებით მას და მარტივად მიყვებით და ეს პროცესი თქვენთვისაც საინტერესოა და რა ისე რაღაც ბრმა ну ай მითხრადე ხონდა მოითვალისწინო ყოველგვარი 10-20 დღე იმიტომ რომ შესაძაც აანალიზებთ იმასაც ხვდებით რომ ეს არ არის დროებითი ეს არის თქვენი რაღაც მომავალი კვების სტილი რომელსაც უბრალოდ სპეციალისტთან ერთად თქვენ ამ პროცესში იმდენად საინტერესო ხდება თქვენთვის, რომ არც გინდათ. რაღაც აზარტიც არის, ხო? აზარტიც არის, რა თქმა უნდა, ამიტომ შედეგი არის და ამას ხო. როცა შედეგს ხედავ, გინდა რომ უფრო და უფრო მეც მიაღწიო. აი კონკრეტულად თქვენი და თქვენი პაციენტების ურთიერთობა როგორ გაგოთ, იმიტომ რომ ბევრ ადამიანს ვიცნობთ, ვინც ძალიან ისეთი აღფრთოვანებულია იმ შედეგით, რომელსაც თქვენი დახმარებით მიაღწია. აი როგორ იწყება თქვენი ურთიერთობა? ანუ ხდება მისი რაციონის განხილვა, ვთქვა, შემდეგ რა ეტაპებს გადის უკვე პაციენტი? ანუ როგორც ნებისმიერ ალბათ როგორც ნებისმიერ სპეციალისტი ანამნეზის შეგროვებით, ანუ რა ჩივილები აქვს, რატომ გადაწყვიტა ჩემთან მოსვლა, რა პრობლემები ქონდა ბავშვობიდან, რაც ჯანმრთელობას უკავშირდება, როგორი ჩვევები აქვს და შემდეგ ჩვენ გვეგმავთ
პროცესში იხვეწება, რა თქმა უნდა, ესე არა შეუდგინე დიეტა და თვეობით დაიცვეს. მეუბნება რა უჭირს, რა იწვევს დისკომფორტს, რა პირქით კომფორტს და აი ეს ამიტომ არის ინდივიდუალური ყველაზე საინტერესო და ყველაზე ეფექტური. სისტემა, რა თქმა უნდა, ყველა პაციენტზე ახალი სისტემის აღმოჩენა არ ხდება. არის ძირითადი პრინციპები, რომელსაც ვერ უღალატებს ექიმი, მაგრამ უშუალოდ ინდივიდუალურობაში, ან მეც ვსწავლობ, გარდა იმისა, რომ პაციენტი, ყოველი ჩემი პაციენტის შემდეგ მეც ვიზრდები პაციენტთან ერთად, რა გაგებით, რომ მან ისეთი რაღაცა მითხრა, რაც ამანამდე არ ვიცოდი. ანუ ჩემთვისაც არ ყოფილა. ჩემთვისაც ძალიან საინტერესოა ეს. ანუ კლინიკული აზროვნება ღმავდება და ორმაგი სარგებელია. ანუ ყველა პაციენტი აი როგორ უნდა იყოს მტკივნეულო ოღონდ ეს პროცესი, იმიტომ რომ ჩემთვის მაინც ცოტაც უთხასიათთან და იცი თუ მტკივნეულო იქნება თუ განწყობით, ანუ თქვენ ალბათ გჯერათ ხო განწყობის თეორიას. თუ განწყობა არის და იმის მოლოდინი არის, რომ აუცილებლად ჩემდა გჯეროდეთ აუცილებლად და შედეგი იქნება. Თუ აი განწყობა ისეთი რომ ყველა დაიკლებს და მე მაინც ვერა დავრჩები. ან აქ ფსიქოლოგიური მე კიდე არასოდეს არ უნდა მიხვიდეთ და დარჩეთ იმ სპეციალისტთან, რომელთანაც ზომის ფაქტორი ნულია. ან შეიძლება სპეციალისტი არაჩვეულებრივი იყოს, მაგრამ თქვენ არ გაგიჩნდათ მის მიმართ ზომის ფაქტორი. აი ჩვენ პროფესიაში სამწუხაროდ შეიძლება ქირურგიაში ეს ნაკლებად შესამჩნევია, მაგრამ აი თერაპევტები, ნუტრიციოლოგები ანუ ეს გვჭირდება აუცილებლად, რომ მოდის ადამიანი იყოს ნდობით განწყობილი და აი ამას პირდაპირ აისახება ეს პირდაპირ შედეგს. მე ვგრძნობ ამას. და ვიცით რა მაინტერესებს უკაც რა გამონაკლის წარმოადგენენ მართალი ორსული ქალბატონები, მაგრამ ხშირ შემთხვევაში ძალიან იმატებენ ხოლმე 40 კილო, 35. აი ამ დროს რას ურჩევთ თქვათ რამდენად? სწორედ ჯანსაღიკვება, პირველივე დღიდან ჯანსაღიკვება მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება იყოს იქ გართულება რაღაც. მე ვფიქრობ გინეკოლოგები, ახლა მეანე გინეკოლოგებიც სწორად ანუ არის რაღაცა ზღვარი, რომელზეც თხოვენ, რომ სწორად იკვებოს, მეტი არ მოიმატოს, ანუ ამხრივ არის უკვე ესეთ განწყობა, რომ არ შეიძლება მოიმატოს სულმა ბევრი, იმიტომ რომ გიპოქსია იწყება ნაყოფის და ბევრი გართულება ახლა შორს. კარგი, ერთი კითხვა მაქვს, რომელიც არ შემიძლია რომ არ გითხოთ, იმით გამოვიყენო ეს დრო, რაც შეგვეხება ჩვენ, აი ჩვენს რეჟიმს მაგალითად, ნუ დილის 5 საათზე 6 ნახევარზე ადგომა და შესაბამისად ყოველ საათს თავისი მნიშვნელობა აქვს, ხო, კვების კუთხით. აი ჩვენ აი ტიპებს, რომლებიც ესე დილის იყვიძებენ 5-ზე, 6-ზე, 7-ზე, 8-ზე და ასე შემდეგ, ანუ დილაუთენია, რას ურჩევდით, როგორ დაიწყონ დღე და რა საკვები მიიღონ? რასაც რაღაც ენერგიული ნახშირწყლები ჯობს, რომ სწრაფად გამოიყვიძოთ, ანუ ხილი, მსუბუქი ფაფები, ყავა. ანუ რომ შეცვლდეთ ლამაზად და ჯანსაღად დაიწყოთ დღე. ეს ყავაზე ლეგენდები რო დადის, ნუ ვერ გავარკვიე ბოლომდე, იმიტომ რომ ზოგი ამბობს, რომ ყავა სასტიკად ცუდია ჯანმრთელობისთვის დილით, ზოგი ამბობს, რომ პირიქით ძალიან კარგია. თქვენი აზრით, რომ ყველაფერი რაც ბუნებაში, ანუ ბუნებრივია, ხო, ყველაფერი რაღაცა დიდი პლუსებით აქვს, მაგრამ კონკრეტულად თუ ახლა ალერგიული ადამიანი ყავაზე მაღალწლევიანია, რა თქმა უნდა, შეზღუდვა. კარგი ყავა და ჯანმრთელი ადამიანს თუ უყვარს ეს ყავა და თუ მისთვის დღეს ხანაერად არის წება, თენდება შენერე ორის მაქსიმუმ 3 ფინჯანი. Ну, ესეც ინდივიდუალურია. ახლა მე ყავს პაციენტები, რომლებიც 14-15 ფინჯანი იყო მათთვის ნორმა და მე აღიარეს, რომ ეს იყო უკვე ძალიან არანორმალურია. მაგრამ ისევე როგორც ნებისმიერი პროდუქტი შეიძლება გახდეს, აი თუნდაც თაფლი, ხო, რაღაც სხვაი არსებობს. ისე ყავაც თუ 2 ფინჯანია, რატომაც არა და თუ არა გაქვთ არანაირი ჯანმრთელობის პრობლემა. არის იქ რაღაც შეზღუდვები, მაგალითად ჰომეოპათიაში არ შეიძლება პრეპარატების მიღების დროს. არის კიდე რაღაც ისეთი დაავადება, რომლის დროსაც იგზალება კოფეინი, მაგრამ ჯანმრთელი ადამიანი ინდივიდუალურია, რაც თქვენ აღნიშნეთ. თუ სიამოვნებას განიჭებთ, რატომ არა? კი, სიამოვნებას მანიჭებს. სწორედ ამიტომ დაისვა ეს შეიძლება. აი ქალბატონ ნატა, ჩვენ მაყურებლებს, ვინც ესე კონკრეტულად ვერ ახერხებს დიეტოლოგთან მისვლას და პროფესიონალის რჩევის მიღებას, მინდა რომ რა შეიძლება მეტი გაიგონდა. აი თქვათ, ყველა თან ხდება იმაზე, რომ საუზმე თუნდაც ესეთი მსუბუქი აუცილებელია. არიან ისეთი ადამიანები, ვინც
არაფრით არ შეუძლია რომ დილით ისაუბროს. შეიძლება რომ რამე საშუალებით მადა გამოაღვიძონ თქვათ და დილით ჭამის სურვილი გაუჩნდეთ. კვანდრო კარგად უსმინეთ. კი, რა თქმა უნდა, შეიძლება თუ აი საერთოდ დილას მადა არ აქვს და დაიწყოს თუნდაც სიმბოლურად რაღაც მინიმალური ხილის რაოდენობით და ნენელა მიხვდება რომ სამაგიეროდ საღამოს არ აქვს ის ბულემიური შემოტევები, იმიტომ რომ დილით ისაუბრება და გადაანაწილა თანაბრად. მაგრამ არ არის აუცილებელი თუ ადამიანს საუზმე არ უყოს, ძალიან მსუყე საუზმე დაიწყოს. ეს შეიძლება იყოს უბრალოდ იმიტომ რომ ნაღვლის ბუშტმა დაიწყოს მუშაობა, ანუ რამდენიმე ლუკმა შეიძლება საკუთარი იყოს. თუნდაც ანუ 4 სუფრის კოზი შვრის ფაფა. რაღაცით რო აი ან ხაჭო მნიშვნელოვანი, ყველის ნაჭერი და ყავა. ამაზე მე მგონი არც ერთი არ იქნება, ეს არ არის შეუძლებელი. და კუჭი წარელი არ უნდა იყოს. ხო, ის მოსაზრება რამდენად არის რეალობასთან ახლოს, რომ დღის განმავლობაში ბევრჯერ ჭამა უფრო სასარგებლოა და ცოტ-ცოტა უფრო. აი, რა შეიძლება სიხშირეს ჭამის, ყველაზე იდეალურია მაინც სამჯერადი კვება ერთი ჩათვით. ეს შეიძლება იყოს ხილი ან ცის ნაწარმი. ახლა ჩვენ ყველა ვინც მუშაობთ 6 ჯერადი, 7 ჯერადი, ეს უკვე არარეალურია. მაგრამ არის ესეთი დაავადებები, როდესაც აუცილებელია 6 ჯერადი კვება, 5 ჯერადი, ნუ ეგ უკვე როდესაც ადამიანი საკუთარ თავს ეკუთვნის, იმიტომ რომ დროებით ვერ მუშაობს სული დატვირთვით. მე ვფიქრობ, რომ ჩვეულებრივი, აი ყველაზე უნივერსალური მაინც არის 4 ჯერადი კვება, 3 ძირითადი, 1 ხემსი. უღრმესი მადლობა თქვენ. მადლობა თქვენ მოწვევით. წარმატებას გისურვებთ თქვენ და თქვენ ყველა პაციენტს დასახულ მიზანში. ჩვენ მაყურებლებსაც ვუსურვოთ, რა თქმა უნდა, ჯანმრთელობა და მუდმივად კარგ ფორმაში ყოფნა. აქვე გემშვიდობებით, ჩვენ ერთმანეთს უკვე მომავალ კვირას შევხვდებით. მანამდე კი წარმატებულ დღეს გისურვებთ. აა, შენ დიდი ხნით ემშვიდობები ჩვენს მაყურებლებს. ერთი კვირით უბრალოდ დაახლოებით 7-8 აპრილამდე. მე იმედი მაქვს რომ მიუხედავად ამისა თქვენ ჩვენთან ერთად იქნებით და ჩვენი მეგობრები იზრუნებენ თქვენ კარგ განწყობაზე ხვალასა რომ დროებით. მომენატრებით.